მოწოდობისა უყურებთ ქრონიკას 8 საათზე. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი შვეიცარიაშია 52 მსოფლიო ლიდერი და 600-ზე მეტი მსოფლიო მასშტაბის კომპანიის მმართველები დავოსში ეკონომიკური ფორუმი იწყება. Ფარმაცევტულ კომპანიებს სამლის განსაზღვრულ ფასზე ძვირად გაყიდვა აეკრძალათ, რა ეღირება ონკოლოგიური და ქრონიკული დაავადებების მედიკამენტები 15 თებერვლიდან. Augustus Omide საქართველოში დაბრუნების გეგმა, რითა შანტაჟებს სააკაშვილი ეგრეთ წოდებულ პატრონებს, გათავისუფლების შეუსრულებელი დაპირება და საფრთხე, ხალხის ძალა განცხადებას ავრცელებს. Ნაციონალური მოძრაობის ბუმერანგი, ჩაშლის თუ არა მელიას ბლოკჩეინ სისტემაში და არჩევნებს და გავა თუ არა პარტიის ნაწილი ქუჩაში შედეგების გასაპროტესტებლად. Კაკულების საქმის მთავარმა მოწმეებმა ქვეყანა დატოვეს, რატომ გაუჩინარდნენ დაზარალებულები ჩვენების მიცემამდე 4 დღით ადრე. Pandemia de omi Ucrainași, ragamuțuvebis șekmna am urma faktorma ekonomikaši. Zustad 1 saatshi davoshi msoplio ekonomikuri forumi gaixsneba. Sakartvelos premier-ministri sitqvit gamosvlistvis amjeradats emzadeba. Sakhamtsipo da liderebi saertashorizo kompaniebis khelmzvanelebtan ertad globaluri gamotsvebebis shesakhebi mshelben sakartvelos premier-ministri monatsileebs mimartavs amas garda Irakli Kharibashvili panelur diskussiashits miigebs monatsileobas. Sopo Beridze guirteba Shveitsariidan. Economicuri გამოწვევები, რომელიც მსოფლიოს COVID პანდემიამ დაუტოვა და გამოწვევები, რომლის წინაშე მსოფლიო დგას სწორედ ახლა რუსეთის მიერ უკრაინაში დაწყებული უსამართლო ომის პირობებში. შვეიცარიის ალპებში შეკრებილი ყველაზე მდიდარი და გავლენიანი ადამიანები მომდევნო დღეების განმავლობაში სწორედ ამ თემებზე ისაუბრებენ. Ბუნებრივია, ეკონომიკური გამოწვევების გადაჭრის საკითხი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ახლა, როდესაც მსოფლიოს წინაშე არის უსაფრთხოების ახალი არქიტექტურა, ახალ პირობებში უწევს მსოფლიოს ცხოვრება და შესაბამისად მთავარი კითხვა, რომელსაც აქ დავოსში პასუხი უნდა გასცენ, მდგომარეობს შემდეგი, როგორი უნდა იყოს ეკონომიკები, როგორ უნდა მიაღწიონ მათ მაქსიმალურ დამოუკიდებლობას და როგორ უნდა უპასუხონ სწორედ რუსეთის პოლიტიკიდან გამომდინარე არსებულ საასურსათო კრიზისს. 56 მსოფლიო ლიდერი ჩამოვა შვეიცარიის ალპებში, უშუალოდ ფორუმი გაიხსნება დაახლოებით 1 საათში და Ავშუაბი არის ბუნებრივია პირველი მომხსენებელი გახსნის ცერემონიაზე. Ტრადიციულად, რა თქმა უნდა, ღონისძიებაში მონაწილეობას იღებს საქართველოს მთავრობის დელეგაცია, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი უხელმძღვანელებს და უშუალოდ საქართველოს დელეგაცია სხვალიდან ექნება. შეხვედრები არის დაგეგმილი როგორც მსოფლიო მასშტაბის ბიზნეს კომპანიებთან, ასევე არსებული ინფორმაციით პრემიერ ministrul Xadia ekneba davoshi politikuri shinarsis shekhvedrebit savaraudot im liderebtan romlebits ak ikribebian garda amisa vitsit rom Irakli Gharibashvili monatsileobas miigebs panelur diskussiashi romelits dakavshirebuli aris samkhretis koridortan da Irakli Gharibashviltan ertad am paneluri diskussiis monatsile ekneba sakartvelos strategiuli partneri kveqnis prezidenti Ilham Aliyevi Levandeli, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი, გამორჩეულია ინტერესის თვალსაზრისით, განსაკუთრებით ბევრი მაღალი რანგის სტუმარი ესწრება, პრემიერ-მინისტრი ექნება, მაღალი პოლიტიკური დონის შეხვედრები, მსხვილ ბიზნეს კომპანიებთან აუდიენციაც, უსაფრთხოების მიმართულებაც ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იქნება Levandeli ფორუმის. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი მონაწილეობას მიიღებს ბევრ პანელურ დისკუსიაში, სადაც სიტყვითაც გამოვა. Olaf Scholz-ი, Andrzej Duda, ასევე ევროკომისიისა და ევროპარლამენტის პრეზიდენტები, ნატოს გენერალური მდივანი, ჯამში 52 მსოფლიო ლიდერი და 600-ზე მეტი საერთაშორისო მასშტაბის კომპანიის პირველი პირი იქნება წარმოდგენილი დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე. Უკვე მეორედ არავინ ეპატიჟება დავოსში რუსეთის დელეგაციას იმ პირობებში, როდესაც ალპებში მდებარე სწორედ ეს ქალაქი რუსეთის მდიდარი ადამიანებისთვის და ასევე რუსი პოლიტიკოსებისთვის ერთ-ერთი
ერთ-ერთი განსაკუთრებული თავშეყრის ადგილი იყო, თუმცა მათმა პოლიტიკამ უკრაინაში წარმოებულმა ომმა განაპირობა ის, რომ წელსაც რუსეთის დელეგაცია დავოსის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმს გამოტოვებს. Ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ლიდერები იმსჯელებენ ფორუმის ფარგლებში, ეს არის კლიმატურ ცვლილებებთან დაკავშირებული საკითხი და რომ ეს ნამდვილად არის განსახილველი თემა, აშკარა არის განსაკუთრებით აქ დავოსში, რადგან წელს შვეიცარიის ალპებში მდებარე ეს ქალაქი არ არის ისეთი უხთოვლიანი, რომელიც ჩვენ მაგალითად ბოლო წლების განმავლობაში გვინახავს და რომ დავუბრუნდეთ ისევ ქართული დელეგაციის ვიზიტს, უკვე ხვალიდან დაიწყებს საქართველოს მთავრობის დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით შეხვედრებს დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში. შემადგენლობაში, დელეგაციის შემადგენლობაში არის ეკონომიკის მინისტრი, ასევე რა თქმა უნდა საგარეო საქმეთა მინისტრი და ასევე დელეგაციის შემადგენლობაში არის პრემიერ-მინისტრის სპეციალური მრჩეველი უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით. Სააკაშვილის ციხიდან დახსნა ვერ ხერხდება, გაბრაზებული პატიმარი შესაძლოა ალაპარაკდეს. ეს კი ეგრეთ წოდებული პატრონების, ანუ პირობის დამრღვევებისათვის სარისკოა, რაც მათი მხრიდან ექს-პრეზიდენტის თავიდან მოშორების საფრთხეს ზრდის. ინფორმაციას ხალხის ძალა ავრცელებს. მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ საშიშროება იმ ძალებისაგან მოდის, რომელთა ინტერესია საქართველოში დღის წესრიგს სხვები განკარგავდნენ. უსაფრთხოების გამკაცრება და სააკაშვილთან ვიზიტორების რაოდენობის მაქსიმალურად შემცირება, ეს არის ხალხის ძალის რჩევები. ნატია სონღულაშვილი გიამბობთ. Ხალხის ძალის ინფორმაციით, მიხეილ სააკაშვილი თავის პატრონებს მტკიცებულებების გამოქვეყნებით აშანტაჟებს. პატიმარს კი სათქმელი 2008 წლის ომსა და საქართველოში მისი ჩამოყვანის შესახებ აქვს. საზოგადოებრივ მოძრაობაში ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ პატრონები ვერ შეძლებენ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას, განიხილება ოქროს მოწმის, მოშორების გეგმა. პატიმრის გარდაცვალება კი ხელისუფლებას დაბრალდება, ქვეყანაში არეულობის დაწყება შეეცდებიან. საბოლოო მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება და საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა. მიხეილ სააკაშვილის პატრონებმა სულ უფრო მოუხშირეს საუბარს იმაზე, რომ ციხეში სააკაშვილის შესაძლო სიკვდილმა საქართველოს მომავალი შეიძლება განსაზღვროს. ამ თემაზე საჯაროდ ბოლოს მაიკ მაკფოლმა ისაუბრა. რამდენადაც ვიცით, იგივე მესიჯი აქვს დალაგებული სააკაშვილის პატრონებს ხელისუფლების ლიდერებთან შეხვედრებზეც, რომლებიც დახურულ კარს მიღმა იმართება. აღნიშნული მესიჯი ადასტურებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ სააკაშვილი თავის პატრონებს კონკრეტული თემებით აშანტაჟებს. სააკაშვილი პატრონებს ემუქრება, რომ 2008 წლის ომთან დაკავშირებით არამხოლოდ ყველაფერს მოყვება, არამედ შესაბამის მტკიცებულებებსაც გაასაჯაროებს. იგივე ეხება რევოლუციის მოსაწყობად სააკაშვილის საქართველოში ჩამოყვანის სპეცოპერაციასაც, რაზეც ის პატრონებს ასევე მტკიცებულებების დადებით ემუქრება. ასეთ პირობებში ბუნებრივია პატრონები სააკაშვილის გასათავისუფლებლად ყველაფერს იღონებენ და ხელისუფლების დაშანტაჟებასაც გააგრძელებენ, თუმცა თუ მიზანს ვერ მიაღწიეს, ლოგიკურად რჩება გეგმა B, სააკაშვილის როგორც ოქროს მოწმის მოშორება. სააკაშვილის ლიკვიდაციის შემთხვევაში პატრონები ორ კურდღელს დაიჭერენ. პირველი, მოიშორებენ ოქროს მოწმეს, რომელსაც ციხეში ნულოვანი პოლიტიკური ფასი აქვს, და მეორე და მთავარი, სააკაშვილის სიკვდილს ხელისუფლებას დააბრალებენ და ამ საბაბით ქვეყანაში მასობრივი არეულობის მოწყობა შეეცდებიან, რისი საბოლოო მიზანიც ხელისუფლების ძალადობრივი ცვლილება და საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა იქნება. ამ განცხადებით ხალხის ძალა ხელისუფლებას მოუწოდებს გამოიჩინოს სიფრთხილე, რადგან მიხეილ სააკაშვილის პატრონებს არცერთი გეგმის განხორციელების შესაძლებლობა არ მიეცეთ. მოძრაობაში აცხადებენ, რომ გამოსავალი უსაფრთხოების გამკაცრებაა. მათ შორის მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს ვიზიტორთა რაოდენობა. მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში უნდა გამკაცრდეს მისი უსაფრთხოების საკითხები და მიხეილ სააკაშვილის ყველა უფლება იყოს დაცული ქვეყანაში, იმ დაწესებულებაში, სადაც ეხა იმყოფება, თუ კი მას ჯანმრთელობის პრობლემები აქვს და სანამ ექნება, წინამდე შემთხვევაში უნდა დაბრუნდეს საჯარისულების სისტემაში, სადაც მეტად იქნება დაცული მისი უსაფრთხება. მისი საზოგადოებრივი გადაყვანა სწორედ იმ რისკებს ზრდის, რაზე ჩვენ საუბრობთ. მისი პატრონები უკვე გააქტიურდნენ განსაკუთრებით ბოლო კვირეების განმავლობაში და ჩვენ ვხედავთ, რომ როდესაც მათ დაინახეს, რომ პრაქტიკულად ნულოვანია იმის შანსი, რომ საზოგადოება მხარი დაუჭიროს იმ უკანონო პროცესს, რასაც ქვია სასჯელისაგან პატიმარ სააკაშვილის გათავისუფლება, ამიტომ დადგა დღის წესრიგში ის, რომ როგორმე ეს ოქროს მოწმე პატიმარ სააკაშვილი გააჩუმონ.
Naționalul მოძრაობა ამტკიცებს, რომ ხალხის ძალის განცხადება აბსურდულია. Თავად გიული ალასანიაკი მიხელ სააკაშვილის ლიკვიდაციას არ გამორიცხავს, თუმცა ვის მიერ არ აკონკრეტებს. Ალასანია ამბობს, რომ გამოქვეყნებული განცხადება შეშინებას ემსახურება პარალელურად კი მიხელ სააკაშვილის დედის მთავარი კითხვა, თუ საიდან აქვს ინფორმაცია ხალხის ძალას. Mihail Saakashvili's liquidation. Didi Khani am silobel es moçamla tamito mokhta. Ma cheheba ai am prognozebs. Ni aram gonia ro esis khalkhe romelis gansakutrebule esis prognozis zirebis niche gamo. Rato maketeb. Shesashineblats. Nu qolas ertatashine. Da im amerikelebs ukneben tits rogor chara. Imats haidan itsian ramtkitsebuleba ak. Es aris moghalateobrivi ganchadeba rom sheadarot is istoriulat kartveli bolshevikebis ganchadebs. 21 წლის შემდეგ თქვენ ნახავთ რომ ეს არის უბრალოდ ერთ-ერთი მსგავსება. Ისევ რუსული ინტერესების გატარებაზე საუბრობენ ნაციონალური მოძრაობის პარტნიორი პარტიებიც. ოპოზიციის ნაწილის შინაარსობრივ განხილვაში არ შედის და პირდაპირ მხოლოდ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე საუბრობს. Ხალხის ძალის განცხადება არასერიოზულია გირჩისთვის. Tu ისე გააგრძელეს რომ არაფერს არ ეტყვიან და ასეთ კონკრეტულ მნიშვნელოვან ფაქტს არ დაასახელებენ, მე მგონი ადრე თუ გვიან ეს გაერთიანება დაიშლება. Ეს არის პირდაპირ მტკიცებულება, რუსული სცენარი, რომ მოკლან ადამიანები დააბრალონ სხვას. Თუ ეს ასეა, რასაც აჟღერებს ეს ვითომ განდეგილთა ჯგუფი, მაშინ გადაიყვანონ მიხელ სააკაშვილის სამკურნალო საზღვარგარეთ და ყველა ეს პრობლემა აიცილონ თავიდან. ვისაც რა არ უნდა დააბრალონ და ვისაც რა არ უნდა ესე ვთქვათ უძახონ, მარტივი მოცემულობა არის. სასჯელის აღსრულებაც და უფლებების დაცვაც სრულად არის ოცნების პასუხისმგებლობა. Მართველი გუნდისთვის ხალხის ძალის განცხადება საყურადღებოა. Უმრავლესობაში ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის სურვილები, რომელიც ქვეყანაში არეულობის მოწყობას უკავშირდება, ყველასთვის ცნობილია. სააკაშვილთან დაკავშირებით ხდება საკითხების სპეკულირება, ეს ფაქტია. Ფაქტია ისიც, რომ არის ინტერესთა ჯგუფი თუ პირი თუ პირები და ეს ხელისგულზე დევს მათივე გაკეთებული განცხადებებით, ვინც ლობირებენ პატიმარ სააკაშვილის, მიუხედავად იმისა, რომ ის მხილებულია არაერთ მძიმე დანაშაულში, რაც დაადასტურა სტრასბურგის სასამართლომ, რომ უბრალოდ მან სასჯელი არ უნდა მოიხადოს. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, ინტერესები ამის იქითაც იქნება ბევრი. Თუ კი ვინმეს ინტერესი არის, რომ მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობა იყოს უზრუნველყოფილი, მისი უსაფრთხოება იყოს დაცული, ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში არის სახელმწიფო ხელისუფლება. Როგორც ჩანს, არის ძალები, რომელთა ინტერესში ეს არ შედის. Იმიტომ რომ შემდგომ ყველაფერი ეს გამოყენებული იქნება იმისათვის, რომ ქვეყანაში შეიქმნას დესტაბილიზაცია, არეულობა, ხელისუფლების ცვლილება. დღეს საქართველოს ხელისუფლების ამოცანა გახლავთ, რომ რეალურად დაცული იყოს უსაფრთხოება ბატონი სააკაშვილის, როგორც პატიმრისა, დაცული იყოს უსაფრთხოება ყველა თვალსაზრისით, მათ შორის მისი ჯანმრთელობასთან დაკავშირებული უფლებებით და იმავდროულად მასზე ძალადობრივი ზემოქმედების რისკებიც აღკვეთილი და ნეიტრალიზებული. Ეს არის, რა თქმა უნდა, ამოცანა, რომელიც ამოცანას დგას საქართველოს სახელმწიფოს წინაშე ამწუთებს. Mihail Saakashvili's usaptkhoebaze damatebit razomebs igebs khelisupleba utsnobia. Tavad mozdraobashi ambuben rom sazogadoobis informirebas simartlit ganagrzoben. Ქვეყნის ომში ჩართვის მცდელობის და არეულობის პროვოცირების გეგმის ნაწილად განიხილავენ New York Times-ის სტატიასაც. Რუსი ავტორი, რომელსაც ოკუპაციის კანონი აქვს დარღვეული, საქართველოს რუსეთისთვის ხელშეწყობას აბრალებს. Მსგავს განაცხადს, რომ მტკიცებულებები სჭირდება ეს პოლიტიკოსებს კარგად ესმით, თუმცა ყველას არა. Megin Arsavidze giabobt. Ucrainași omma Rusets Europastan bevri savaçro gza moulodnelad moujira, magram kveqnis ekonomikis korektireba strafad moherxta importis alternativuli gzispovnit. Ukanasqneli 10 tvis ganmavlobashi Sakartvelo Rusetsa da danarchen msoplios shoris logistikur sirtset gadaiktsa. Ეს სიტყვები ოკუპაციის შესახებ საქართველოს კანონის დამრღვევ რუს ჟურნალისტს ეკუთვნის, რომლის სტატიაც New York Times-ში დაიბეჭდა. Ivan Nechepurenko-ს პუბლიკაციაში საუბარია იმაზე, რომ თითქოს საქართველო რუსეთს სანქციებისგან თავის არიდებაში ეხმარება. Ამ მოსაზრების დასაბუთებისთვის მტკიცებულებების მოსაპოვებლად, როგორც ჩანს, ავტორს ბევრი არ უწვალია და საკუთარ სტატიას შემდეგნაირი არგუმენტებით ამყარებს. Ყოველ დღე სატვირთო ავტომობილების ქარავანი საქართველოს მთიან გზატკეცილებზე რუსეთის საზღვართან ახლოს მილებზე არის გადაჭიმული. Ყოველდღიურად ეს ქარავანი სულ უფრო გრძელი ხდება.
Dezinformația de ora oba da paseb statii șinars, cartulii oțnebis comunicație bis departamenti. Hurat gheba sa mahuile ben rus autor sa da mistar suse. Ivan Nechepurenko staruge uliak sa cartuelos canoni ocupații și sa hebda potocak scamuk nebuli romelic, ocupire bul abhaze ci opnistro sa agadarebuli. Hasus oameni masatrom, rusi autoris mier da cerili. Sa cartuelos imigis da mazia nebeli statia, ertmanetis miholebit, dar rat kmaunda zedmetic ithobis careșe. Caurceles național. Მოძრაობასთან აპელირებულმა მედია საშუალებებმა. Rusi jurnalisti ჭორაობას კოორდინირებულად ეხმაურება ნაციონალური მოძრაობის მიერ კონტროლირებადი მედია. Მათ მხისვე აიტაცეს ხალბი სტატია და ყველა პლატფორმაზე განათავსეს. Სინამდვილეში ეს ყველაფერი არის ნაცმოძრაობისთვის დავალებების მიმცემების მიერ კოორდინირებული დეზინფორმაციული კამპანიის ნაწილი, რომელიც მიზნად ისახავს ჩვენი ქვეყნის დისკრედიტაციას. Rachel Hebaru, jurnalist Ivan Nechepurenkos, ეს ადამიანი ცნობილია ხალბი დაკვეთილი სტატიების გავრცელებით. Ზუსტად ერთი წლის წინ მან გავრცელა დეზინფორმაციული შეკვეთილი სტატია ქართული ოცნების დამფუძნებელზე ბიძინა ივანიშვილზე. 2016 წელს ნეჩეპურენკოს დარღვეული აქვს საქართველოს კანონი ოკუპაციის შესახებ, რაც დასტურდება მისივე ინსტაგრამის გვერდიდან. ის აქვეყნებს ფოტოს, რომელიც აფხაზეთში ყოფნის დროს გადაიღო. Გარდა ამისა, ღია დაფიქსირებს კრემლისადმი ლოიალურ განწყობას. Ის საჯაროდ აღნიშნავს ზემპაბედის წითელ მოედანზე. Ivan Nechepurenko, statia საქართველოში უკვე შეფასდა როგორც მორიგი უსაფუძვლო ბრალდება. Მართალ პარტიაში ამბობენ რომ მსგავსი შინაარსის განცხადებების მიზანია საქართველოში არეულობის გამოწვევა და ქვეყანაში მეორე ფრონტის გახსნა. Gauzi și pasebebi, adrese celebre, gauzi, singa asta, dacă aș fi robot titlul, sahartelul și gauzi, ce s-a zlevelit, ahtebot, israimi, turci, gata, na, sancțiile bune, turci, da, o să obari, am amis, dar n-ar fi închis, se bune, da, dar n-ar fi pacti, arar se. Vinț, sa obrob si maze, rom, sahartuelo, ragața sancție, biscuri, sau litvin, mese hmareba, esari, is, mimar tuleba, visat, pida pe șemele, gita, surs, sakartuelo și omis, ca ce are voda, mi-a vrut pronto scas. Esara li sam suharut, pirueli șem tuhovaru, desat sakartuelo, sina, de tauda smahdeba, aseti bral de bebit, rumelic, absolutura dara pridnam care buliara ris, uprometi ce mi-ți lia me, davi moț mamagalitet. Iseti autoritetului, caro e birogoricari, stunda ce erte buliștate bis, sahamțipo departamente, șepa sebe birumelic, ambopsrom, sakartuelo, ნამდვილად და არ არის გამოყენებული როგორც ჩავიხრელი, როგორც ამას ეწოდებენ. Statiaში დასახელებულ ფაქტებს, რომ მყარი არგუმენტები და მტკიცებულებები სჭირდება, ამაზე ოპოზიციის ნაწილიც საუბრობს. Თუმცა ხელისუფლების ოპონენტების რადიკალურ ნაწილში მოიძებნებიან ისეთებიც, რომლებიც არ გამორიცხავენ, რომ სტატიის შინაარსი რეალურია. Mie amis uarcopa, ar șemizlea New York Times, statii, dar spune bulițuaro și elibă, bă, și-am trăit și esim, ar trebui și elibă și elibă. Am asta dacă aș fi avut peuri pral de bat smovi spinet, peuri canțha de bat, magram, naclebati om tkice bule bebe, am dat picroprom nebismir aset canțha de bat, aset pozitiv, ce de bat seriozul im tkice bebe. Statii și narsi și pase bisas, halhis tala și ambo benrom scaus canțha de bat spasi, aracusta sa zoga de bat, argat hedau sturari și martle. Ce în davina hetrom, magaritat, საქართველოს და მიმართებაში მათ შორის თეთრმასახმა გააკეთა კომენტარი რამდენიმე ხნის წინ რომ საქართველოს უწყებები ფინანსური უწყებები ზედმიწევნით ასრულებენ იმ საერთაშორისო სანქციებს რომელიც არის დაკავშირებული რუსეთის ფედერაციასთან ამავდროულად რამდენიმე დღის წინ უკრაინის ხელისუფლება მაგალითად ითხოვა რომ მინსკი არ შესულიყო ბელარუსის სახელმწიფო სანქციების ქვეშ აი ესეთი სუბიექტური დამოკიდებულებები რომ არსებობს ასეთ განცხადებებს სულიტურად არაფრის ფასი აღარ აქვს. New York Times-ში დაბეჭდილი ეს შეკვეთილი სტატია არაა პირველი შემთხვევა, როცა არგუმენტების და მტკიცებულებების გარეშე საქართველოს თავს ესხმიან. Ერთ-ერთი პირველი, ვინც ეს გააკეთა, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეა. ხატია დეკანოიძემ უკრაინულ მედიასთან ინტერვიუს დროს საქართველოს ხელისუფლება შავი ხვრელების ძიებასა და უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის დახმარებაში დაადანაშაულა. Ისრაც ქვეყანაში ვერ მოახერხეს საკუთარ პარტიაში გამოსვლით. Კარგად ნაცნობი სცენარის ლოკალური ვერსია. ნაციონალური მოძრაობა არჩევნებისთვის ემზადება, თავმჯდომარეობის კანდიდატთან აწილი უკვე არალეგიტიმურობაზე საუბრობს და არც ქუჩაში გასვლას გამორიცხავს. კლანების ბრძოლა ფინანსებისთვის ღირებულებების გარეშე, ასე აღწერს მართველი პარტია რადიკალების გასაჭირს. გაჭედავს თუ არა ნიკა მელიას მოწონებული ბლოკჩეინ სისტემა, ახლა პარტიის დღის წესრიგი სწორედ ამაზე დგას. ნინო არღვლიანი მუშაობდა თემაზე.
Naționaluri Mozdraoba, Naționaluri Mozdraobis țineagmdeg partiam și de arceunebis șemdeg și s-a zluat și de acție bimigos. Taumjdomareobis candidate Gheorghi Mumladze, arceunebis ara legitimuroba ziaua paracna de im sistemis gaumartaobaze sau brops, romlitați partiam taumjdomare unde aircios, blochebat da copil gunci s-a dava blockchainis sistema. Programul romlic nahtins ასე ვთქვათ, ჩვენ მხარდამჭერების ზოგადად რეგისტრაციას არ ხარვეზით მუშაობს, ამდენი დრო ქონდა მართული მენეჯმენტს, რომ ნორმალური პროგრამა შემუშავებინა, შემოეთავაზებინა და დღემდე მესამე დღე ვერ გამოასწროთ ეს პრობლემა. თუ ვერ გამოსწორდა ეს პროგრამა, თავიდან ბოლომდე უკვე ხა ძალიან ბევრი თვალში ამარჩევნების მიმართ გაჩნდა ეჭვი და საბოლოო ჯამში არჩევნების ლეგიტიმაცია შეექმნება საფრთხე. Partiam რომელსაც ხელისუფლებაში დაბრუნების ამბიცია აქვს, საკუთარ გუნდში არჩევნების ჩასატარებლად სისტემა ვერ გამართა. Კანდიდატების პოლიტიკური გზავნილები იქამდე მიდის, რომ შესაძლოა არჩევნების შემდეგ არჩევნები ჩაშლილად გამოცხადდეს, თუმცა ამაზე საუბარი დღეს არ უნდათ. Harvezebi არის პრობლემა აქვს ამ სისტემას, ეჭვი მაქვს, იქნებ შეძლონ რამენაირად რომ გამოასწორონ და ამისთვის ჯერ კიდევ დრო არსებობს. Თვლიდი რომ მაშინ როდესაც მიხეილ სააკაშვილი ჩამთავრობა არის მნიშვნელოვანი, ეხლა ამის დრო არ იყო, მიუხედავად ამისა, რადგან ჩვენ შევედით ამ საარჩევნო პროცესში, მე ვთვლი რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს, არჩევნები უნდა მორჩეს და პარტია რაც შეიძლება უნდა გადაიწყოს უკვე აბსოლუტურად სხვა რაღაცაზე. Სამართლიანობის ურემი ნაციონალურ მოძრაობასთან კანონ ზომიერ რად გაჩერდა, რადგან ხალხის ზალა ამბობს, რომ არეულობა, რომელიც ოპონენტებს პარტიაში აქვთ, ქვეყანაში უნდოდათ. Რასაც უსურვებდა ის სახელმწიფოს არეულობა, ვადამდელი არჩევნები, ერთმანეთის მიმართ დაპირისპირება, ის მიიღო საკუთარ პარტიაში. Ვადამდელი არჩევნები მიიღო, რომელსაც ასევე ვერ ატარებს საკუთარ პარტიაში, არეულობა მიიღო საკუთარ პარტიაში, ერთმანეთის ლანძღვაგინება, ჩანაწერების გამოქვეყნება და ასე შემდგომ. Ბინძური მეთოდებით ერთმანეთის წინააღმდეგ ბრძოლა ქართულ ოცნებას პარტიის დაშლის ეჭვებს კიდევ უფრო უმყარებს. Მართველი გუნდისთვის ნაციონალურ მოძრაობაში არჩევნები საინტერესო არ არის, რადგან მათთვის ბრძოლა არა სიახლეებზე, არამედ ფულის გადანაწილებაზე გადის. სავარაუდოდ გამოიყენებს ყველა იმ აპრობირებულ მეთოდს კანონს მიღმა ქცევას, რომელსაც ისინი აკეთებდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს, თუმცა ახლა ამას გამოიყენებენ შიდა პარტიული არჩევნებისთვის. ამას გააკეთებენ იმიტომ, რომ მათ არ და ვერ ექნებათ ვერასოდეს რესურსი არჩევნები ჩაატარონ ქვეყნის მასშტაბით. ქვეყნის მასშტაბით არჩევნებს ატარებს ლეგიტიმური ხელისუფლება და ლეგიტიმური ხელისუფლება გახლავთ ხალხის მიერ არჩეული ქართული ოცნების ხელისუფლება. Თუ გავითვალისწინებთ იმას, როგორი ბინძური მეთოდებით ერთზიან ერთმანეთს უკვე პარტიის შიგნით, ხო, ეს კომპრომატების ომი იქნება, ეს ფარული ჩანაწერები თუ ასე შემდგომ, სავარაუდოდ ყველაფერი მიდის იქიდან, რასაც აქამდე ვამბობდით, რომ ნაციონალური მოძრაობა დაიშლება. ეს ყველაფერი დამღუპველი არის ნაციონალური მოძრაობისთვის, მაგრამ ძალიან კარგი არის სახელმწიფოსი და ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ეს გუნდი გარდა იმისა, რომ მავნებლობს მთლიან ხნის განმავლობაში და პარაზიტობს ქვეყნის წინააღმდეგ, ჩვენ მათგან მეტი ვერაფერი ვერ დავინახავთ. Თავმჯდომარის არჩევნები ნაციონალურ მოძრაობაში 28-29 იანვარს ჩატარდება. 4 კანდიდატიდან სააკაშვილის პარტიაში ფავორიტი 2-ია: ნიკა მელია და ლევან ხაბეიშვილი. მელიაზე ფსონს პარტიის პოლიტსაბჭო, ხაბეიშვილზე კი ვანო მერაბიშვილი და დავით კეზერაშვილი დებენ. Eurocavșiri se uci საქართველოს პარლამენტში იმყოფებოდა ბაბელ ჰერჩინსკი, კომიტეტის თავმჯდომარეებს შეხვდა, ერთ-ერთი მთავარი განსახილველი თემა იყო კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მიღება და საქართველოს 12 რეკომენდაცია. Დღეს საქართველოს პარლამენტში საკმაოდ დატვირთული დღე მქონდა. საპარლამენტო კომიტეტის რამდენიმე თავმჯდომარეს შევხვდი. ჩვენ ეგრეთ წოდებული 12 პრიორიტეტის შესრულებასთან დაკავშირებით მიმდინარე სამუშაოები განვიხილეთ. ასევე ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ სტანდარტებსა და პრინციპებთან დაახლოების შესახებ. რადგან წლის ბოლოს ჯერ ევროკომისია და შემდეგ ევროკავშირის წევრი ქვეყნები საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს განიხილავენ და გადაწყვეტენ, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით.
ჩვენ ძირითადად ვისაუბრეთ საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე, მათ შორის 12 რეკომენდაციის შესრულების პროგრესზე, ის თუ რა გაკეთდა საქართველოს პარლამენტში, მას აქვს დეტალური ინფორმაცია ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯების შესახებ, თუ როგორ შევასრულეთ რეკომენდაციების ის ნაწილი გასულ წელს. ასევე ვისაუბრეთ ზოგადად საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების მნიშვნელოვან საკითხებზე, მათ შორის ასოცირების შეთანხმების შესრულებაზე და იმ პროგრესზე, რაც საქართველოს დღემდე მიღწეული. Ქონდა პატივი, რომ მესაუბრა ჩვენი კომიტეტის გეგმებზე ამ წლის განმავლობაში და ზოგადად ამ მოწვევის პარლამენტის ფარგლებში რის გაკეთებას გეგმავთ, შესაბამისად საინტერესო შეხვედრა იყო, იყო საუბარი მნიშვნელობაზე ზოგადად ამ ტიპის რეფორმებისა, რომელიც ადამიანის უფლებების მიმართულებით გაუმჯობესებას გულისხმობს და შესაბამისად ჩვენ იმავდროულად ვისარგებლეთ შესაძლებლობით და მადლობა გამოხატეთ ზოგადად იმ ძალიან კარგი თანამშრომლობისთვის, რომელიც ევროკავშირის წარმომადგენლობასთან გვაქვს. ევროკავშირის დელეგაციასთან, ბატონიჩთან გვაქვს მჭიდრო თანამშრომლობა და კომუნიკაცია და მისი მხრიდან საქართველოს პარლამენტში ვიზიტი კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ამ მჭიდრო თანამშრომლობის შემდგომ გაგრძელებასაც. რაც შეეხება საკითხებს, ჩვენ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, იმ გეგმებზე, რომელიც აქვს იურიდიულ საკითხთა კომიტეტს, ასევე შევეხეთ 12 პუნქტიანი გეგმის ცალკეულ საკითხებსაც და რა თქმა უნდა შევთანხმდით შემდგომ მჭიდრო თანამშრომლობას. Medicamentele de aflobit 40% tiapteba. Sahamzipos mirgan sa zruli pasebit 15 februarie შევა ძალაში. Fixirebuli tarifi sa zruli setapze oncologiuri de cronicuri de avade pe bisam curnalo medicamentele de aflobit sa targova jare mitișceva. Mizeni hel mi sa zvdomo bisgazr da aristui sa premieris inițiativit ca sa zruli stege merși turketis farmaceptului bazarit gaihsna. Manci Gabelia Gembopt. Medicamente Epexi, რომელსაც ქვეყნის ყველა ქსელურ აფთიაქში სხვადასხვა ფასი აქვს, სახელმწიფო ამბობს, რომ მაქსიმუმ 71 ლარი ეღირება. Ეს იმ 1300 წამალს შორის ერთ-ერთია, რომელსაც ჯანდაცვის უწყება ფასის ზედა ზღვარს აქვეყნებს. Რეფერენტულ მედიკამენტებს შორის არის ანტიბიოტიკები, გულსის სარხთა ეპილეფსიის და დიაბეტის წამლები. Რეფორმის ადრესატები ამბობენ, რომ მათთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფასის შემცირება ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტებზეა. Ძირითადად აი სურს გაი ფერო მაგალითად აი სახსრების სამკურნალო მედიკამენტებზე. Ძალიან გავრცელებულია ჩვენში კარდიოლოგიური პაციენტები. ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც ონკოლოგიურ დაავადებებთან არის დაკავშირებული, დიდი შეღავათი იქნება. ფასების რეგულირება ეხება ონკოლოგიურ წამლებსაც. 50 მოლეკულის ჩამონათვალზე ცვლილება განსხვავებული იქნება. ფასი კი 5-დან დაახლოებით 40%-მდე ნაკლები. პრემიერ-მინისტრმა დღეს თქვა, რომ ჩამონათვალს მედიკამენტები ეტაპობრივად დაემატება. Gasul წლის დასაწყისში გავხსენით თურქეთის ფარმაცევტული ბაზარი. Ცვლილების შემდეგ ქვეყანაში მედიკამენტების ფასი 60-80%-ით შემცირდა. Თურქული ფარმაცევტული ბაზრის გახსნის შედეგად საქართველოს მოსახლეობა წლიურად დაახლოებით 200 მილიონ ლარამდე დაზოგავს. Მოსახლეობისთვის მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის კიდევ უფრო გაზრდის მიზნით დაიწყეთ ახალი რეფორმა, რომელიც წამლებზე მაქსიმალური ზღრული ფასის დადგენას ისახავს მიზნად. Რეფერენტული ფასი პირველ ეტაპზე 1300-ზე მეტ ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტზე დაწესდა. Ფარმაცევტულ კომპანიებს განსაზღვრულ ფასზე ძვირად წამლის გაყიდვა 15 თებერვლიდან აღარ შეეძლებათ. Რეფორმის შედეგად მედიკამენტების ღირებულება საშუალოდ 40%-ით შემცირდება. Რეფერენტული ფასი ეტაპობრივად სხვა მედიკამენტებზეც განისაზღვრება. Შემცირებული ფასით წამალი მოქალაქეებამდე იმპორტიორი, შემდეგ კი ქსელური ბიზნესის გავლით უნდა მივიდეს. Ფარმაცევტული სფერო ახლა დოკუმენტს სწავლობს და შესაძლებლობას განიხილავს. Თუ ბიზნესი რომელიმე მედიკამენტზე ფასის რეგულირება შესაძლებლად ვერ მიიჩნევს, არგუმენტები სამინისტროს ორი კვირის ვადაში უნდა წარუდგინოს. Საბოლოო ფასებს ელოდებოდა ყველა. სწავლობენ ფასებს, ადარებენ დღევანდელ რეალურ ფასებს, ზოგიერთ პოზიციაზე შესამჩნევის სხვაობაც არის, ზოგზე არა, ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ფასნამატები ხო სხვადასხვა. Რამოდენიმე დღეში გამოჩნდება უკვე პრინციპში, როგორ რეაგირებს თვითონ ფარმაცევტული სეგმენტი აი ამ ცვლილებას. როცა სახელმწიფო რაღაც შეზღუდვას შემოაქვს, რაც პრინციპში ფილოსოფიაში გამოყენებული ბევრ ქვეყანაში არის, რა თქმა უნდა რისკები არის. Რითი ვარ დაზღვეული? დაზღვეულად იმით, რომ გვაქვს მოლაპარაკების სივრცე. ფასები კანონად 15 თებერვლიდან იქცევა და ამის შემდეგ სამინისტრო მონიტორინგს დაიწყებს. სანქციები გაწერილია, მათ შორის ჯარიმების ოდენობა. ჯანდაცვის სამინისტროს და ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლობის შედეგად ელექტრონული ფაზა შეიქმნა, რომელშიც ყველა ტრანზაქცია ამ კონკრეტულ მედიკამენტებთან დაკავშირებით დაფიქსირდება და იმ შემთხვევაში თუ დაწესებულ ფასზე მაღალ ფასად გაიყიდება, ავტომატურ რეჟიმში მარეგულირებელ ორგანიზაციებს ექნებათ ინფორმაცია ტრანზაქციის შესახებ.
ამისად რეაგირება იქნება მყისიერი. ჯანდაცვის მინისტრმა დღეს მედიასთან თქვა, რომ თურქეთის ბაზრის გახსნის შემდეგ ეს მეორე ეტაპია, თუმცა წამლისა და ფარმაცევტული საქმიანობის შესახებ კანონში ცვლილებები ამით არ სრულდება. ზურაბ აზარაშვილი ფიქრობს, რომ ბაზარზე მედიკამენტების დეფიციტის რისკი საფუძველი რეფერენტული ფასების განსაზღვრა ვერ გახდება. ბაზარზე გვაქვს როგორც ორიგინალი მწარმოებლების მედიკამენტები, ასე გვაქვს ამ მედიკამენტების გენერიკული მედიკამენტები. ცალკე არის დადგენილი მაქსიმალური ფასი ორიგინალი მედიკამენტებისთვის და ცალკე არის დადგენილი გენერიკული მედიკამენტებისთვის. ანუ ამ ორი ფასის ოპერირების პირობებში ბიზნეს რასაკვირველია აქვს ისევ ინტერესი. შევარჩიეთ 4 რეფერენტული ქვეყანა. იქ საბითუმო საცალო ფასი გვაქვს აღებული იმათ საშუალო ჩვენ საბითუმო საცალო ფასში შესაბამისი კურსით განმოყვანილი და ეს არის მაქსიმალური ჯერი საბითუმოსთვის. რეფერენტული ფასების დარღვევის შემთხვევაში კომპანიებს სანქციებით 15 მარტიდან დაეკისრებათ. საცალო აფთიაქი პირველ ეტაპზე გაფრთხილებას მიიღებს, განმეორებით შემთხვევაში კი ჯარიმა 5000-დან 30000 ლარამდე იქნება. Თავრობის ხდომაზე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა სკრასკარის ელექტროსადგურის ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევაზე იმშელეს სახელმწიფოსა და შპს საქართველოს საერთაშორისო ენერგეტიკულ კორპორაციას შორის ხელშეკრულება გაფორმდება. კომპანია 12 თვის განმავლობაში საკუთარი სახსრებით შესაბამის კვლევას ჩაატარებს. ელექტროსადგური გორის მუნიციპალიტეტში აშენდება და მისი სავარაუდო სიმძლავრე 20 მეგავატზე მეტი იქნება. Premier-ministrul დავალებით მთავრობის ადმინისტრაციის და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები იმერეთში სტიქიის შედეგებს ეცნობიან. გამართულ შეხვედრაზე მათ პრობლემის მოგვარების გზები დასახეს და სტიქიის სალიკვიდაციო ფონდიდან დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღსადგენად საჭირო თანხის შესახებ იმშელეს. შეხვედრა შედგა რეგიონის მერებთანაც. 4 დღის განმავლობაში ძლიერმა ქარმა იმერეთს მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნა. დაზიანდა 1045 შენობის სახურავი. ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები ხვალ სამეგრელოსა და გურიაშიც ჩავლენ. Сам регион ეს არის იმერეთი, სამეგრელო და გურია. Უნდა გითხრათ, რომ დაახლოებით 3000-მდე კერძო მოსახლე სახლია დაზარალებული, სახურავია დაზიანებული. დაახლოებით 300-მდე მრავალბინიანი საცხოვრებელი კორპუსი სახურავია დაზიანებული და დაახლოებით 80-მდე მუნიციპალური თუ სახელმწიფო შენობა დაზიანებული. პრემიერ-მინისტრის დავალების შედეგად უკვე დაწყებულია განათლების სამინისტროს მუშაობა სკოლების აღდგენის პროცესზე. Ასევე დაწყებულია ფინანსთა სამინისტროში პროცესი თანხის გამოყოფასთან დაკავშირებით. Პრაქტიკულად მყისიერად ხდებოდა ამის აღდგენას დენი, გაზი, წყალი. Იწმინდებოდა გზები გადავარდნენ ხეებისგან. Შეხვედრა ჰქონდა როგორც კომპანიებთან, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ ლიკვიდაციის სამუშაოებში, ასევე მერებთან და მათ სამსახურებთან. Გავიარეთ არსებული სიტუაცია, გავიარეთ როგორც რაოდენობრივი ნაწილში, ასევე ფინანსურ ნაწილში. პირველადი მონაცემები ზარალი დათვლილი გვაქვს უკვე და შეადგენს 8.100.000 ლარს, თუმცა ზარალის რაოდენობა შეიძლება გაიზარდოს კიდევ, მაგრამ უმნიშვნელოდ. Რა თქმა უნდა, სახელმწიფო რეაგირებს ძალიან მყისიერად ყველა მიმართულებით და ჩვენ რეალურად უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ დავიწყეთ გარკვეული მიმართულებით ზარალების ანაზღაურებით ჩვენი თანამოქალაქეებისთვის. ვაშინგტონიდან ნატო უკრაინის გავლით რუსეთის წინააღმდეგ მარიონეტულ ომს აწარმოებენ, ეს ხორვატიის პრეზიდენტმა ქალაქ ვუკოვარში მედიასთან თქვა. Ზორან მილანოვიჩმა პრემიერ-მინისტრის კრიტიკას უპასუხა. Андрей პლენკოვიჩმა ისტორიული შეცდომა უწოდა იმ პარლამენტარების გადაწყვეტილებას, რომლებაც უკრაინისათვის ევროკავშირის სამხედრო დახმარების მისიაში ხორვატიის მონაწილეობას მხარი არ დაუჭირეს. ქვეყნის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ ევროკავშირის ისტორიაში პირველად ერთვება ომში, რაც ევროპული ბლოკის ფუნქციონირების შეთანხმებას ეწინააღმდეგება. Washingtoni და ნატო უკრაინის გავლით რუსეთის წინააღმდეგ მარიონეტულ ომს აწარმოებენ. Მოსკოვის წინააღმდეგ სანქციების მიზანს ვერ ვიგებ. Გეგმა ვერ იქნება პუტინის გადაყენება და გეგმა ვერ იქნება სანქციები. Სანქციები უაზრობაა და ამით ვერაფერს მივაღწევთ. Სანქციებით მილოშევიჩიც კი ვერ გატეხეს. Ისინი ომიდან ომში დადიან და რა გავაკეთო მე ამ დროს? Ამერიკის მონა უნდა ვიყო. Რუსული არმია უკრაინის ქალაქებზე სარაკეტო იერიშებს აგრძელებს. ოკუპანტებმა ზაპოროჟიეს, სუმის და ხარკოვის ოლქები დაბომბეს. Სისხლიანი ბრძოლები გრძელდება აღმოსავლეთ ფრონტზე, ბახმუცსა და აბდეევკაზე კონტროლის დასამყარებლად. დნიპროში კი რუსული სარაკეტო იერიშის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა თითქმის ყოველ საათში იზრდება. მაშველებმა ნანგრევებში 40 დაღუპულის ცხედარი აღმოაჩინეს. Თამარ გოცირიძის რეპორტაჟი.
განადგურებული მარინკა დონეცკის ოლქის ქალაქია, რომელსაც რუსი სამხედროები აკონტროლებენ. მარინკას მსგავსი ვითარებაა სოლედარშიც, რომელიც სისხლიანი ბრძოლებისა და უწყვეტი დაბომბვების შედეგად რუსმა სამხედროებმა აიღეს. ნანგრევება დააქცეული ოლქის კიდევ ერთი ქალაქი ბახმუტი, სადაც ქუჩის ბრძოლები ახლაც მიმდინარეობს. ოკუპანტების არტილერია ანგრევს ავდეევკასაც. რუსეთის საკუთარ ტერიტორიად გამოცხადებული, მიწასთან გასწორებული და მშვიდობიანი მოსახლეობისგან დაცარიელებული დონეცკის ოლქის გაკონტროლებას ცდილობს. Რუსულმა არმიამ 14 იანვარს უკრაინის თითქმის მთელ ტერიტორიაზე მორიგი მასირებული სარაკეტო იერიში განახორციელა. მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში დღესაც ქალაქ დნიპროში დატრიალებული ტრაგედია. უკრაინის სამხედრო უწყების ინფორმაციით დნიპროში 9 სართულიან სახლს რუსული რაკეტა მოხვდა. სამშველო ოპერაცია და გაწმენდითი სამუშაოები მესამე დღეა მიმდინარეობს. რუსული იერიშის მსხვერპლი ყოველ საათში იზრდება. Am dromde 30 ადამიანი უგზო უკლოდ დაკარგულად ითვლება. ნანგრევებიდან ამოყვანილია 80-მდე ადამიანი, მათი უმეტესობა, მათ შორის ბავშვებიც, ადგილობრივ საავადმყოფოში მკურნალობენ. Მინდა უთხრა ყველას, ვინც რუსეთშია და რუსეთიდანა, ვინც ახლაც ვერ გაბედა რამდენიმე სიტყვა ეთქვა და ეს ტერორი დაეგმო. Მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერს მშვენივრად ხედავენ და იციან, თქვენი მშიშარა დუმილი, თქვენი მცდელობა დაელოდოთ რა მოხდება, მხოლოდ იმით დასრულდება, რომ იგივე ტერორისტები ერთხელ თქვენთანაც მოვლენ. Prezidentis ofisis mrchevelma Aleksei Arestovichma teleetershi ivarauda rom sachovrebel sakh shesadzloa Ukrainis tavdatsvis sistemis mier ganeitralebuli rusuli raketa moxta. Arestovichis sitqvema Ukrainashi bevri gaanaqena. Dnipros merma ki kveqnis kontrdazvervas urchia Arestovichi daindereses. Მე უკვე დავწერე, რომ არისტოვიჩი საკუთარ თავზე შეყვარებული ნარცისია, რომელმაც რუსულ პროპაგანდა საჩუქარი გაუკეთა. მისით უკრაინის კონტაზერვა უნდა დაინტერესდეს, ამაზე რეაგირებაა საჭირო. დნიპროში საცხოვრებელ სახლზე სარაკეტო იერიშს უარყოფს კრემლი. პუტინის პრესმდივანი აცხადებს, რომ რუსული არმიის სამიზნე მხოლოდ კრიტიკული და სამხედრო ობიექტებია. დიმიტრი პესკოვის თქმით, რუსული რაკეტის სამიზნე იქნება დიდი ბრიტანეთის მიერ უკრაინისთვის გადაცემული ტანკებიც. Როდესაც დიდი ბრიტანეთი და ევროპის სხვა ქვეყნები, როგორიცაა მაგალითად პოლონეთი, საუბრობენ უკრაინისთვის უფრო მოწინავე სამხედრო ტექნიკის გადაცემის შესახებ, უნდა იცოდნენ, რომ მათ არ შეუძლიათ ადგილზე ვითარების შეცვლა. Ეს მხოლოდ გააჭიანურებს შექმნილ სიტუაციას და უფრო მეტ უბედურებას მოუტანს უკრაინას. ტანკები მომავალშიც დაიწვება და სპეცოპერაციის მიზნები მიღწეული იქნება. Დიდი ბრიტანეთი უკრაინას ჩელენჯერ ორის ტიპის ტანკებს გადასცემს. პოლონეთის პრემიერ-მინისტრი და ნატოს გენერალური მდივანი ლეოპარდ ორის ტიპის ტანკების უკრაინისთვის მიწოდებისკენ მოუწოდებენ გერმანიას. იენს სტოლტენბერგის თქმით, ომი გადამწყვეტ ფაზაშია და ამის გამო დასავლეთმა უკრაინას ის იარაღი უნდა მიაწოდოს, რომელიც მას გამარჯვებისთვის სჭირდება. დღის სხვა თემებით შევხვდებით რეკლამის შემდეგ. Reklamis შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20-ზე. Გაკვირვების საქმის მთავარმა მოწმეებმა ქვეყანა დატოვეს. დაზარალებულებს რამდენიმე დღეში სასამართლოში ელოდნენ. Რასხვაბიან კაჭკაჭიშვილი და ქურთიაშვილი უკვე მიცემულჩენებებში, ეს მარიამ ქართველიშვილმა გაარკვია. Ძმები კაკულიების საქმის მთავარმა მოწმებმა ქვეყანა დატოვეს. სასამართლოში ჩვენების მიცემამდე 4 დღით ადრე სერგო ქურთიაშვილმა და გიორგი კაჭკაჭიშვილმა სახელმწიფო საზღვარი გადაკვეთეს. ქურთიაშვილი, რომელიც სავარაუდოდ კაკულიებმა არაყიშვილის ქუჩაზე მძიმედ დაჭრეს, ამბობს, რომ საზღვარგარეთ სამკურნალოდ წავიდა. Კიდევ ერთი დაჭრილი და დაზარალებული კაჭკაჭიშვილი კი ამტკიცებს, რომ სამოგზაუროდაა წასული და სასამართლოს ჩვენებას ვერ მისცემს. Დღევანდელ სასამართლოს ხელმაზე ბრალდების მხარემ წარმოადგინა შესაბამისი საზღვრის კვეთის წევრებთან გასაუბრების ოქმები, რომლითაც ასე ვთქვათ იკვეთება, რომ ასე ვთქვათ კომუნიკაციის დამყარება ყოველ შემთხვევაში ოჯახის წევრთან გასაუბრების შედეგად ვერ მოხერხდა. გამოკითხვის დროს ისინი ასე ვთქვათ არიჩენდნენ დიდად სურვილს, რომ ეთანამშრომლად გამოძიებასთან და შესაბამისად მათი ქვეყნიდან წასვლის მიზეზით შესაძლოა რა თქმა უნდა ეს იყოს, თუმცა ამაზე დაზუსტებულ პასუხს ვერ გაგცემთ. სახელმწიფო ბრალდება არ გამორიცხავს, რომ დაზარალებულები კაკულების წინააღმდეგ ჩვენების მიცემას ვერ ბედავენ. სერგო ქურთიაშვილის მკვლელობის მცდელობის საქმეში თავად ქურთიაშვილმა ჩვენება გამომძიებლებსაც არ მისცა. არაფერი უთქვამს კაკულიებზე და მასზე თავდასხმის მოტივზეც. Დღის საათებში ჩემთვის უცნობმა პიროვნებებმა დამჭრეს მარცხენა ფეხში, რის შემდეგაც ჩამიტარდა ოპერაცია. ჩვენების მიცემა არ შემიძლია. შარვალი, რომელიც მეცვა, დაჭრის დროს წარვადგინე ნებაყოფლობით. Სხვა დასამატებელი არაფერი მაქვს.
2022 წლის 27 მაისს ორივე ფეხში მომხდა ცეცხლსასროლი იარაღიდან. ჭრილობების გამო თავს გრძნობ შეუძლოთ, რის გამოც ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ მაძლევს შესაძლებლობას საქმის ირგვლივ გამოვიკითხო. ამ ეტაპზე მოგაწოდებთ ინფორმაციას, მაგრამ ცოტა მოგვიანებით. ჯანმრთელობის მდგომარეობა მომცემს თუ არა ამის საშუალებას, აუცილებლად გამოვიკითხები. საქმის ირგვლივ დასამატებელი არაფერი არ მაქვს. Criminalul Samkaro și Gavlenian îți mă bise advocat, dar să mă buliarom, da zara le bule psat kmeli ara periact, ca culie pshels verda de benda, pral de bule bisine aham de kčuene bas armis semen. Imt in aham de gobrevi informații sponsor, asta sam sa kmeze i zlevi ad muc me bil picropom, mati mir muc odevuli rogoc ușol, da zara le bule bis mir muc odevuli informația. Mișnolovani, da, chiar da, mișnolovani, se ikneva, se samar cu savul, da, deci hotel. Zmebi, ca culie, bizbral de bisac, meși procuratul, ismoc, mebi, kithebien, mačori, si zgamum, zeble, birom, lebmec, arahișuri, skuče, zeșe, erahebuli, tau, da, smisac, megahsnes, momdevno, schdoma, ze savara, odot, nino, juani, asmo, usmenen, manundat, kwasrogorah, mučnda, David, da, guram, ca culie, biz conspirațul, vinaši, copili, premier, ministri, zurab, juani, aspira, di erahi, juani, as vaji, Busa Joani ახლა სასწავლებლად აწესული და ის მოწმეთა სიაში არ არის. Სერგო ქურთიაშვილის მკვლელობის მცდელობისთვის, სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადმოკვეთისთვის და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა დარებისთვის ძმებ კაკულიებს 17 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Italiis numer pirveli zebnili dakabebulia mafiis bossa tsodebuli Matteo Messina Denaro 30 წლის განმავლობაში იძებნებოდა ის სიცილიაში აიყვანეს და სამუდამო პატიმრობა ემუქრება. მარიამ გიგანის რეპორტაჟი. Matteo Messina Denaro, ცნობილი სიცილიური მაფიის ლიდერი, რომელიც მართლმსაჯულებას 30 წელი ემალებოდა, დღეს დილის 10 საათისთვის დააკავეს. იტალიის პოლიცია მას სიცილიის დედაქალაქ პალერმოში მდებარე ერთ-ერთ კერძო კლინიკაში მიაკვლია. Მაფიის ლიდერი იქ ავთვისებიანი სიმსივნის დიაგნოზით მკურნალობის კურსი დარებდა. ძებნილი Messina Denaros დაკავების ფაქტს კლინიკის სიახლოვეს მყოფი მოქალაქეები და სამართალდამცველები პოლიციები შეხვდნენ. Carabinerebma specialuri ძალების ჯგუფთან და სიცილიის ტერიტორიული სარდლობის წევრებთან ერთად Palermo-ს პროკურატურის მიერ კოორდინირებული გამოძიების ფარგლებში დააკავეს ძებნილი Matteo Messina Denaro. Messina Denaros დაკავების სპეცოპერაციაში შეიარაღებული ძალების 10 მეტი წევრი მონაწილეობდა. Denaros სახელს იტალიაში გახმაურებული და ყველაზე შემზარავი დანაშაულები უკავშირდება. Კერძოდ, 90-იან წლებში მილანში, რომსა და ფლორენციაში მომხდარი აფეთქებების სერია, რომელთაც ათობით ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Მაფიის ლიდერი ასევე ხელმძღვანელობდა ისეთ დანაშაულებრივ ქმედებებს, როგორებიცაა ფულის გათეთრება, ნარკოტრაფიკინგი და რეკეტი. Სიცილიური მაფიის მეთაურს ასევე ბრალად ედება 1992 მეცელს მაფიის წინააღმდეგ მებრძოლი პროკურორების ჯოვანი ფალკონესა და პაოლო ბორსელინოს მკვლელობა. Კვლობის მეთოდად მაფიის ლიდერმა ავტომობილებში დამონტაჟებული ბომბი გამოიყენა. Აფეთქებებს პროკურორების გარდა 8 ოფიცერი და ფალკონეს მეუღლეც ემსხვერპლა. Ამ ინციდენტებმა 1992 წელს იტალიაში შეძრა და სწორედ აქედან დაიწყო გააქტიურებული ბრძოლა კოზა ნოსტრას წინააღმდეგ. იტალიის პრემიერ-მინისტრმა Messina Denaros დაკავების შემდეგ პირველ რიგში სწორედ ფალკონეს მემორიალი მოინახულა. Georgia Meloni, siciliuri mafiis lideris dakavebistvis khalak Palermos generalur prokurorsa da spetsoperatsiashi monatsile tanamshromlebs madloba piradad gadaukhada. Martalia Messina Denaro dges daakaves, tumtsa araerti mkvlelobis braldebit sasamartloma samudamo patimroba jer kidev 2002 tsels dausreblad miusaja. Misi dakaveba zalian mnishnolovania. Matteo Messina Denaro zalian delikatur sakmeebze inakhavs saidumloebebs, isetebze rogorebitsa mafiis mier khalkhis khotsva. Manitsis ყველაზე სერიოზული დანაშაულებების მიზეზები. Აქვს ინფორმაცია მაფიის ლიდერებსა და პოლიტიკოსებს შორის შესაძლო გარიგებებზე. Ამიტომ საინტერესოა რა მოხდება ახლა. Ითანამშრომლებს ის სამართალდამცავ ორგანოებთან. Matteo Messina Denaro მაფიის ლიდერია და სიცილიაში დიდი მხარდაჭერით სარგებლობდა. ამიტომაც იყო მისი დაკავება ძალიან რთული. Matteo Messina Denaro, Cosa Nostra-ს უკანასკნელ მესაიდუმლედ ითვლება. Პროკურორები ფიქრობენ, რომ მან იცის მაფიის მიერ ჩადენილ ყველაზე გახმაურებულ დანაშაულებში მონაწილე პირთა სახელები.
Prezidenti Bubaki Gabizis ojaxs usamzimrebs mis mashemokmedebam da khelobnebam gansakutrebuli kvalidatoba mraval rizkhovan taqvanis mtsemelta gulebshi tsers Salome Zurabishvili. Kashvatis eklesiashi samokhalko Panashvili or dges gagzeldeba Khuchabatskis sakhalkho artis filarmonis didi sakonserto darbazidan gaasveneben da Anderdzis mikhedvit Veris sasaplauze ojaxis tsevrebis gverdit dagrzalaben. Kinomsakhiobi rejissori scenaristi saestrado momgherali simgherebis avtori 84 tsilis sasakshi gardaitsvala. Miu credeau de mișcarom, mișgurdit amat să legavat arehla, roța gusin, da dreste ilet vnache, mișic adrebe televizit, ide vertel, meuret miuhti, ra, da mi-a nisic verdit, marguna bedmat schaureba, da, gmeti spadlo beli varamist. Sau țare, sit poda, stana, cinoba, vigzeni me, ai vicio de rău, guarda, coilas, magram, tu ai seti reacția sa sau lihteba, aramet, sa catoloși, aramet, schoacu, nebidanan, salien, beuri, samdei, mari modi, salien, beuri, delegația, cea modi. Cezurul Livar, am omhtarit, mi-au hedat optimizarul, bolut, lebi, am antropop, da, sul. Molodini, ovi misiro, abat sudatari, gargatari, umarle se domnul profesional, odar ogorski scena za gardio da, scopi, gada diu da, salva. Meia se planze da, sau cari profesionali, idga scena za rumenic, asi procenti, dacă te promete, i harge buda. Საქართველოს ეროვნულ მუზეუმსა და თბილისის აპოლონ ქუთათელაძის სახელობის სახელმწიფო სამხატვრო აკადემიის შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. Შეთანხმების მიზანი უმაღლესი განათლების დონის ამაღლება და შრომის ბაზრისთვის კვალიფიციური კადრების მომზადება. Ქვეყნის მასშტაბით ორგანიზებული საახალწლო ღონისძიებები სენაკში გალა კონცერტით დასრულდა. Სენაკის სამეგრელოს ზემოსვანეთის რეგიონში მეცხრე მუნიციპალიტეტია, სადაც საახალწლო ღონისძიება გაიმართა. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით სადღესასწაულო ღონისძიებები ქვეყნის მასშტაბით 62 ქალაქში ჩატარდა. Elsa, am rău regiune și ceau edit cartoale mongherle bi, move peret, ce în Suisia monet, da, mati dan stelisia monet, si se urmaga, da, cu vreo dece, n-am dulat gulit mihari, ar o să ne acșiți momente ce am usla, ce am să asa utcoat, baby să cutheșire, ce am tu să angan să cutremu, care și să amegrele și arăciu ule prin publica mă uita, trez. Bibi, că zalian, beuri sitvo, didi sitvo, ce ai nisven elizgan, dar atunci am dat ce ai nisven. Gaveți tu să zbor didi sihuarul ida, care de urcă ulot sau se na câlepsa sruliet să cărte ulot. Și o băhat asta sau trat cargi magari, da super tarmate bolit celi copili cu sruliet să cărte ulot. Chisvala sehlis gaiți nu pentru a vorbi de mediul sportiv de legi de a clas sportiv sehlis bine mai bolit este nețetnă cu asta.